დიდი ბრიტანეთის პარლამენტში საქართველოს საკითხებზე მომუშავე ინტერპარტიული საპარლამენტო ჯგუფის თავმჯდომარე ჯონათან ჯანოგლი და დელეგაციის წევრები ქართველ დეპუტატებს შეხვდნენ. შეხვედრა გაიმართა როგორც ოპოზიციის, ასევე უმრავლესობის წევრებთან. დისკუსიის თემა იყო საქართველოს ევროპული პერსპექტივა და მომავალი საპარლამენტო არჩევნები, ასევე ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკური პროცესები და ორმხრივი თანამშრომლობის საკითხები. შეხვედრის შემდეგ ირაკლი კობახიძემ აღნიშნა, რომ საერთაშორისო ასპარეზზე ბრიტანეთის მხარდაჭერა საქართველოსთვის არსებითად მნიშვნელოვანია. შეხვედრა ქონდა ბრიტანელ პარლამენტარებთან, ძალიან სასიამოვნო, საინტერესო შეხვედრა იყო. ყველა საკითხი განვიხილეთ, რაც უკავშირდება ორმხრივ ურთიერთობებს, ასევე რა თქმა უნდა საუბარი შეეხო საქართველოში განვითარებულ პროცესებს, მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს. რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის საერთაშორისო ასპარეზზე დიდი ბრიტანეთის მხარდაჭერა. ჩვენ ყავს საერთაშორისო მეგობრები ბრიტანეთის პარლამენტში, მეგობრობის ჯგუფის ხელმძღვანელის სახით პირველ რიგში და ასევე სხვა პარლამენტარების სახით და მადლობა მითხრა გადაუხადა მათ მხარდაჭერას.